Amerikam David Kezerashvilis viza არ მისცა მუხლი, რომლის საფუძველზეც Kezerashvilis ვიზაზე უარი ეთქვა ფულის გათეთრებაზე ეჭვს გულისხმობს. Kezerashvili კი სახელმწიფო დეპარტამენტს უჩივის. Მან ამერიკის ვიზის მისაღებად განაცხადი კვიპროსში 2023 წლის 4 აპრილს შეიტანა. ლევან მორჩიაშვილი გაგვაცნობს შეფასებებს. Uari Kezerashvilis Amerikis Shertebuli Shtatebis vizaze da mizezat pulis gatetrebis danashaulze echvi, es qualaperi opozitsiashi ganskhovebuli shepasebebis sagani gaxta. Zogerti opozitsioneristvis, magalitad Pata Vanchgaladzeistvis, romelits David Kezerashvilisa da mis mier dafinansebuli politikosebis pirdapiri partnioria, kriminali eksministris tsamoqebuli samartlebrivi dava, kholod imis dasturia rom Kezerashvili sakutar simartleshi dartsmunebulia, tumtsa kitkhvaze tanamshomlobs tu ara gamarjobis platforma Kezerashviltan, rats unda gasakve იყოს მანჯგალაძე პასუხობს რომ არ იცის და საჯარო აღიარებისგან ისევ თავს იკავებს. თავდაცვის ყოფილ მინისტრზე რომელსაც ქართული ჯარის და ევროპული პენსიონერების ძარცვას ედავებიან გახარიას პარტიას საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას ურს ეს იმისთვის რომ დადგინდეს რა მასშტაბებს მოიცავს და რა სქემით მუშაობს კეზერაშვილის კოლცენტრები რომლებსაც მსოფლიოს მასშტაბით ათასობით დაზარალებული ჰყავს და რომლის გამოც სავარაუდოდ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მას ვიზაზე უარი უთხრა. Კარგი არის ამ ნაწილში ის რომ ადამიანი დარწმუნებულია თავის სიმართლეში და აპირებს სასამართლოში ამის დადასტურებას თუ ეს ფაქტები ნამდვილად ასეა. გამარჯვების პლატფორმა თანამშრომლობს თუ არა დავით კეზერაშვილი? არა მაქვს. არ ვიცი, ეს საკითხები ჩემთვის არ არის ასე ვთქვათ დღეს თავარი პრიორიტეტი. მე ის არ მაინტერესებს, რასაც თქვენ მეკითხებით. ვითხოვთ სპეციალურ საგამოძიებო კომისიის შექმნას პარლამენტში თაღლითური კონცენტრების საქმესთან დაკავშირებით. დამერწმუნეთ, აი ოცნებას კიდევ ერთხელ მოუწოდებ. ეს კომისია შევქმნათ და გამოვიძიოთ და გარწმუნებთ, რომ კეზერაშვილზე ჩვენ ქვეყანაც და მთელი მსოფლიოც გაცლებით უფრო მეც გაიგებს, ვიდრე ეს დავიგეთ ჩვენ აქამდე. ოპოზიციისგან განსხვავებით მართველ გუნდში ამ საკითხის შეფასება არ უჭირთ და აცხადებენ რომ დავით კეზერაშვილისთვის შტატების უარი იმის დასტურია რომ რეალური ეჭვები მის დანაშაულებზე უკვე ამერიკაშიც მყარად არსებობს. მათივე თქმით კარგია რომ რადიკალური ოპოზიციისა და რევოლუციური სცენარების დამფინანსებელ კეზერაშვილს გადაადგილება ეზღუდება. მართველ პარტიაში აცხადებენ იმასაც რომ ახლა ჯერი ევროპაზია და სწორედ ევროპამ უნდა გასცეს შეკითხვებს პასუხი რატომ ან როგორ აფინანსებენ ევროპის დემოკრატიის ფონდი და დავით კეზერაშვილი ორივე იმ არა სამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებისგანაც უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში ხვდება. პარლამენტის თავმჯდომარეს ეჭვი აქვს, რომ ეს დაფინანსება ბრალდებული ყოფილი მინისტრის შავ ფულთან ერთად ერთსა და იმავე სალაროში ხვდება. კარგია სასიყვარულო, რომ როგორც ჩანს ამერიკის შეერთებულ შტატებს გაიზიარა ჩვენი დამოკიდებულება, თუმცა საწუხარო ზუსტად ეს კრიმინალი თავისუფლად გადაადგილდება ევროკავშირის სივრცეში. ასე რომ არ ვიცი, ახლა უკვე ევროკავშირის ჯერი არის. დავით კეზერაშვილი იყო მათ შორის დამფინანსებელი სირცხვილიასი და ელენე ხოშტარიას. და ორივე დამფინანსებელი ამავე დროს იყო ევროპის დემოკრატიის ფონდი, რომელიც ევროკავშირის ფულს ხარჯავს ფარულად საქართველოში. რა სისტემები აქვთ ესეთი, რომ ვერ აქცევენ ყურადღებას, რომ ევროკავშირის მოქალაქეების ფული და ევროკომისიის მიერ აი ამ ორგანიზაციისთვის გადაცემული ფული შავ ფულთან ერთად ერთ სალაროში ტრიალებს და ხმარდება რადიკალურ დღისწესრიგს საქართველოში? პარადოქსია ის, რომ კეზერაშვილი უჩივის ამერიკას ადამიანი, რომელიც ასოცირდება თაღლითობასთან და მხილებულია ევროპის მასშტაბით კონკრეტულ სავარაუდო დანაშაულებში. აქედან გამომდინარე ლოგიკურად იკვეთება ის, რომ მას არც აქამდე არ უნდა ჰქონოდა ამერიკაში თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა, თუმცა კარგია, როდესაც წერტილი დაესმება ხოლმე კრიმინალების გადაადგილების შესაძლებლობას. ამერიკამ ნაციონალური მოძრაობის არაფორმალურ მმართველს ვიზა არ მისცა და მუხლი, რომლის საფუძველზეც კეზერაშვილს ვიზაზე უარი უთხრეს, ფულის გათეთრებაზე ეჭვს გულისხმობს. ამ მუხლით ვიზაზე უარის თქმის საფუძველი შესაძლო გახდეს არამხოლოდ მტკიცებულება, არამედ საკონსულოსა და პროკურატურაში ეჭვიც კი, რომ ამ პირს შესაძლო კავშირი ჰქონდეს ფულის გათეთრებასთან ან მათთან, ვინც მსგავს საქმეშია ჩართული. ეს ლევან მორჩიაშვილი იყო.